კონსტიტუციით დაკისრებული მოვალეობის შესრულებაზე უარი თუ შეწყალების მექანიზმის შემუშავებამდე შეცდომებისგან თავის დაზღვევა. Სალმე ზურაბიშვილის განცხადება პოლიტიკოსებმა ძირითადად დამიმართულებით შეაფასეს დღეს, თუმცა იყო რადიკალური მოთხოვნებიც. Უფრო მეტს გვეტყვის გიორგი ხუფია, რომელიც გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, რა პოლიტიკური შეფასებები მოისმინე დღეს? Პირველ რიგში დავიწყოთ თავად პრეზიდენტის განცხადებით, რომელმაც მიუხედავად მაღალი საზოგადოებრივი ინტერესისა და მოლოდინისა დეტალებზე არ ისაუბრა და არ განმარტა თუ რის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება განზრახ მკვლელობისთვის მსჯავრდებული პირების შეწყალებასთან დაკავშირებით. ის მხოლოდ ზოგადი განცხადებებით შემოიფარგლა და კიდევ ერთხელ მზაობა გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ თანახმარის ჩაერთოს სამუშაო პროცესში, რათა შეწყალების პროცედურა დაიხვეწოს. Მას არ უსაუბრია იმ კონკრეტულ გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით, რომელთა შესახებაც დაკავებულები შეიწყალა და პრეზიდენტისგან იყო მოლოდინი. დღეს მთელი დღის განმავლობაში საზოგადოება ელოდა მისგან და მათ შორის მედიის წარმომადგენლებიც ელოდნენ პასუხებს იმ კითხვებზე, რომელიც პრეზიდენტის მიერ შეწყალებულ პატიმრებთან დაკავშირებით არსებობს, ჯერ კიდევ მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა შეიწყალა პოლიციელის მკვლელობაში მსჯავრდებული პირი. სალომე ზურაბიშვილმა დღეს ასევე მხოლოდ ის თქვა, რომ ის უარს ამბობს კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებამოსილებაზე და ის მორატორიუმს აცხადებს და ვიდრე საკანონმდებლო ცვლილებები არ მოხდება და არ დაიხვეწება შეწყალების მექანიზმი, ის აღარ შეიწყალებს პატიმრებს. Მე ვაცხადებ ჩემთვის, როგორც პრეზიდენტი, და ეს არის ჩემი სრული უფლება, მორატორიუმს შეწყალებაზე. Ეს არის შეფასება გარემოებების, შეფასება იმ მოცემულობის და შეფასება კიდევ ერთხელ ადამიანის მიერ, რომელიც არის ამავე დროს პრეზიდენტი, მაგრამ ადამიანის მიერ, და რაც არც გამორიცხავს შეცდომას, არც გამორიცხავს, რომ სხვას ჰქონდეს სხვა შეფასება იმავე გარემოებების. იმის გამო, რომ პრეზიდენტი გახმაურებულ საქმეზე მსჯავრდებული პირების შეწყალების გამო შემოიფარგლა მხოლოდ მორატორიუმის გამოცხადებით, ოპოზიცია მას კიდევ უფრო მეტ პასუხისმგებლობას აკისრებს და ისინი აცხადებენ, რომ ამით პრეზიდენტი კანონს არ ღვევს, ვინაიდან მორატორიუმის გამოცხადებით ის უზღუდავს შესაძლებლობას მსუბუქი დანაშაულებისთვის მსჯავრდებულმა პირებმა მიმართონ შეწყალების მოთხოვნით და ეს არის არაკონსტიტუციური. ასევე ოპოზიციას აინტერესებს ის არგუმენტებით, რით ხელმძღვანელობდა პრეზიდენტი და მისი ადმინისტრაცია შეწყალებების დროს და მათ ეჭვი აქვთ, რომ სისხლის სამართლის ნიშნებიც იკვეთება ამ პროცესში და საგამოძიებო უწყებებს მოუწოდებენ დაიწყოს გამოძიება და არ გამორიცხავენ იმასაც, რომ შესაძლოა ეს ყველაფერი საფუძვლად დაედოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურის დაწყებას. სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებები შეწყალებებთან დაკავშირებით იყო ერთ-ერთი მთავარი, რის გამოც ბოლო პერიოდში ოპოზიცია და ხელისუფლების წარმომადგენლები გაერთიანდნენ. მათ აქვთ ერთი მოსაზრება პრაქტიკულად ყველა მათგანი აკრიტიკებს პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებას და ასევე არგუმენტებს ქართული ოცნების წევრებიც ითხოვენ პრეზიდენტისგან, თუ რატო მიიღო მან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის მსჯავრდებული პირების გათავისუფლების გადაწყვეტილება. Moratorium არის კიდევ ერთი უპასუხისგებლობა, რომელიც ზურაბიშვილმა დაამატა აი სასტიკ შეწყალებებს. მან საერთოდ შეაჩერა პროცესი და რატო უნდა შეეწირონ ეს ადამიანები, რომელთა შეწყალებაც დასაბუთებადია, რომელიც შეწყალებაც კარგი იქნება, და რატო უნდა შეეწირონ პრეზიდენტისვე უპასუხისგებლობას. Moratorium არა მარტო შეწყალებაზე, არამედ თავის საქმიანობაზეც უნდა გამოაცხადოს, ვინაიდან ეს ადამიანი ვერ ართმევს თავს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. ყველა მისი განცხადება, ყველა მისი ვიზიტი სკანდალი მთავრდება და შესაბამისად ქვეყანას უქმნის უხერხულობას. არსებობს კითხვები და ჩემი აზრით, თუ ეს ქალბატონ სალომეს ვიღაცა მოუწყო, ეგრეთ წოდებულად გაუჩალიჩა, მაშინ მან უნდა გააკეთოს განმარტება, ვინ იყო ეს პირი. მე მინდა მჯეროდეს, რომ პრეზიდენტს ეგრეთ წოდებულად გაუჩალიჩეს. ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია პოლიციელის მკვლელის და საერთოდ მკვლელის მძიმე დანაშაულში ჩადენილი პირების ასე მსგავსი შეწყალება. რა თქმა უნდა, აქ საჭიროა საკანონმდებლო ცვლილებებით, რაც დასტურდება იმ ნაბიჯით, რომელიც ქალბატონმა პრეზიდენტმა გადადგა, გამოაცხადა მორატორიუმი. ეს უნდა იყოს საერთო მსჯელობა პარლამენტთან ერთად და რა თქმა უნდა რაღაც ფილტრები უნდა გაჩნდეს. ჩვენთვისაც დამეწმუნეთ, სიურპრიზი იყო ამდაგვარი გადაწყვეტილება და კიდევ ერთხელ მიმეორებ, რომ ვფიქრობ, რომ მეორე დღესვე თქვი, როდესაც პოლიციის მკვლელის შეწყალებაზე გახმოვან და ამბავი გამოვიდა, ასე ვთქვა, და ამაზე დაიწყო მსჯელობა მედიამ და საზოგადოებამ, რომ დეტალური განმარტება უნდა გააკეთოს ამასთან დაკავშირებით ადმინისტრაციამ, რატომ მოხდა ეს.
Salome Zurabishvilma შეწყალების ბოლო აქტი გამოსცა მარიამობისთვის 28 აგვისტოსთვის მან 34 მსჯავრდებული შეიწყალა და მათ შორის რამდენიმე საკმაოდ სკანდალური საქმე აღმოჩნდა გახმაურებული გვარების უკან დგანან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის მსჯავრდებული პირები მათ შორის იყო პოლიციელის მკვლელობისთვის მსჯავრდებული პირი რომელსაც სასჯელის ნახევარიც არ ჰქონდა მოხდილი ასევე დავით ოთხმეზურის მკვლელობისთვის მსჯავრდებული პირი რომელმაც საპატიმროში დაახლოებით 7 წლიანი სასჯელის ნაცვლად გაატარა წელიწად ნახევარი მადლობა გიორგი ხუხიამ გაგვაცნო პრეზიდენტის განცხადება და გამოხმაურებები ამ განცხადებაზე.